ქუთაისის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი პროკურატურაში 1 საათი იმყოფებოდა დაკითხვაზე ადვოკატის განმარტებით. ცანციშვილი ბრალდებას არ აღიარებს და დუმილის უფლებას იყენებს. Მას 2011 წელს დაკავშირებულ ტენდერში გამოვლენილ დარღვევებზე ედავებიან. კულტურის სამსახურის უფროსს ერთ-ერთი კომპანიისათვის ზედმეტი თანხის გადარიცხვა ბრალდება. დაკითხვის შემდეგ ქუთაისის მერიაში მერმა და საკრებულოს დეპუტატებმა სპეციალური ბრიფინგი ჩაატარეს. ისინი მოითხოვენ შეწყდეს ზეწოლა ადგილობრივი თვითმმართველობაზე, რათა მათ მოვალეობის შესრულების საშუალება მიეცეთ. Სავარაუდოდ დაკითხვები მომავალშიც გაგრძელდება, რადგან მერიიდან პროკურატურამ კიდევ რამდენიმე თანამშრომელის საქმე გაითხოვა. Ბრალი მედება 182 მუხლის მეორე ქვეპუნქტის თანახმად და გ ქვეპუნქტების თანახმად ადვოკატი უფრო გააკეთებს კონკრეტულად განმარტებას. საქმე არ ეხება მედია ჯგუფს, ეს არის ჩემს საქმიანობა მერიაში. ბატონმა თემურმა გამოიყენა დუმილის უფლება, არ აღიარებს წარდგენი ბრალდებაში თავს დამნაშავედ და მიმდინარეობს გამოდება. ბრალის მტკიცების შემთხვევაში 4-დან 7 წლამდე ითვალისწინებს თავის უფლების აღკვეთას. პროკურატურის დაინტერესება ჩემთვის ამოცანას არ წარმოადგენს. პროკურატურა დაინტერესებულია თემურ ცამციშვილით, იმის გამო რომ იგი მუშაობს ქუთაისის მართლობაში და ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან პირდაპირ თუ ირიბი შეხების წერტილი გააჩნდა. ვექტორმა აი ამ ზეწოლისა გადმოინაცვლა თვითმართლობის აღმასრულებელ შტოზე და უკვე ზეწოლის ობიექტი გახლავთ მერი. თუ კი უნდათ რომ ქვეყანა განვითარდეს ნორმალურად, თუ კი უნდათ რომ მოქალაქეებმა მიიღონ ჩერევანი მომსახურება, რომელსაც ისინი თვითმართლობების მიერ იღებენ, ძალიან მთხოვ რომ ხელი შეშლას და ეგრეთ წოდებულ ვთქვათ ჯოხის ბორბალში გაჩხერის პოლიტიკას ნუ ექნება ადგილი.